ამ გზაზე მახსოვს ევკალიპტის სურნელი იდგა. ვიწრო ხეივანს ფერიც აღარ შემორჩა, ქარში მოვდივარ, თუმცა ვეღარ ხვდები რა უნდა გითხრა, რომ დაგარწმუნო, ვერ მომხრობილად ყოშით დარჩი. ეს უღიმღამო სიხარული ვერ გაატოკებს სულის სიღრმეში ფრაგმენტებად ჩაშლილ ხვაშიაც. უარ არაო აღარ ითქმის ჩემზე, მარტო კაც არა ვარ, რადგან მთელი ხიბლი ამ გრძელ გზაშია. ვარ გზაზე შენკენ. პირმცინარი მთვარე გამებნა ღამის ცაზე და ვარსკვლავეთი ღიმით დამყურებს. საცაათ რთოლვით შევყოვნდები ნაცნობ კარებთან ავილეწები და საკეტიც გაიჩხაკუნებს. შემოვალ, გვშვენის ალკოჰოლი, ღია სარკმელთან ვიდგებით, სანამ დაგვინისლავს მზერა საისი. გეტყვი, შეხედე, საოცარი დილა გათენდა, როგორ უსაზღვროდ მომენატრე, ერთიც დამისხი. შენ კი ღრუბლები ნახე, როგორ წახვეტა ქარმა და სანანია, ვეღარ უნდა ვეღირსოთ წვიმას, ვიცოცხლებ სხვა გზა ღვთის ნებით და შენს გამო არ მაქვს. მოვხურავ სარკმელს, კარიჟრაზე აქ ჯერაც ცივა. შენი ღიმილი, ეს ღიმილი თუკი ვიცოდე გულს უცნაური სისასტიკით რატომ ისერავს? მერე როგორ ხარ, რამდენჯერაც შეგეკითხები შენც, იმდენჯერვე მიპასუხებ, ვარო ისე რა. პირისპირ ვდგავართ და თვალებში ახლა სხივი კრთის, უჩინარ ფრთებს რომ შემასხამს და ჟრჟოლად ამიტანს, დუმილის მიზეზს, რა თქმა უნდა ჟესტსაც მივიხვდი, ვერ დაწყნარების ძველ რიტუალს იწყებ თავიდან. როგორ მეუნდა კვლავ მოვნიშნოთ ერთად ყოფნის დრო, გავაზიაროთ ჩვენი ცხადი სიზმრად ნანახი, უცნაურ ბილში უეცარმა ელვა მოგვისწრო, მინავლებული ცეცხლისაგან კოცონს ვანახლებთ. ხვდები სხვა არც რა სიჩუმეა ახლა საჭირო, მოკვეთილ მუხლებს ვერ დაძლეულ ნაბიჯს ვაძალებ, ამ დაუდეგარ ვერ მომხრობილ გულში გაჩნდი რომ დრო და დრო მოდგე და მოქექო თბილი ნაცარი. ეს რიტუალი არ იქნება მხოლოდ საჩვენო, თუმცა განზრახვა გულწრფელია, მაინც ბოროტი. ახლა ცხოვრების სხვა ხარისხი უნდა ვაჩვენოთ, დავაგემოვნოთ სიმწარე და მივყვეთ ბოლომდე. წაშლილი სახე, გაცრეცილი, სულაც მიტკალი. ალბათ ბოლო ჯერ აირეკლავს ღიმილს გადამდებს. როგორ ვერ უძლებ ამ ყველაფერს, მერე მითხარი, ერთად ვუარყოთ სიყვარულიც, მხოლოდ მანამდე გინდა წვიმებზე მომიყევი, ჩამოხვეწილებს, ცახცახით როგორ ეგებები ღია ფანჯრებთან. ისიც მითხარი, დღის ბოლო წვეთს როგორ აცილებ, ისიც რომ ერთი უცნაური ფიქრი დაგჩემ და თქვი, დღემდე აღარ ემართლები მიწას, გადაშლილს და უმოწყალოდ გამეტებულს ფეხქვეშ სათელად, მაგრამ რატომღაც კვლავ ცა ჭარბობს სიტყვის მადანში, სიცივემ ყველა საცნაური ბგერა გადენა. მოვედი, მომყვა ევკალიპტის შუმი სურნელი, გამომიწოდე უჩვეულოდ თბილი მარჯვენა და ღმერთო ჩემო, ისე ვიზხარ, სულის მკურნალი, ვერ წარმოიდგენ, როგორ მინდა შენთან დარჩენა. ამკრიფე ახლა მიმსხვრეული ყინულის კედელს. მარცხენა პეშვი მომაგროვე და დამაფარე მერე მარჯვენა. ამოჩემებულს მიღალატე რამდენჯერ, გენდე უფრო მეტჯერ და გაიძულე ღმერთთან დარჩენა. მიმქრალ ცისფერში მიაშველე სევდა ნამსხვრევებს ჩემსას და გლოვა სიზმარივით ცხადი გახადე. ისეთი რუხი დღის ნათელზე ხშირად ვახსენებ, რომ ჩამოვფურცლო ბინდისფერი შავ-თეთრ ნახატებს და დარბეული ამკრიფე და შემაკოწიწე, განა ბოლოჯერ კვლავ მოგენდე, აგერ რომ ზიხარ ხომ არ გონია გაჩუმება დიდხანს მოგიწევს ან იქნებ ფიქრობ რომ ჩემ ფონზე ანგელოზი ხარ. განა უარყოფ დასასრულიც სადღაც იწყება, ყველა რიტუალს მართებს მზე და მთვარის ნატეხი. ჩემი პორტრეტი არის სადა, შეშლილ სიცხე მაქვს წამოდგომას და გამოხედვას მაინც ვახერხებ. თენდება, იქნებ ღამდება და ნაბიჯების ხმამ თუ მარტოობამ მომიყვანა ამ ცივ სარკმელთან. ისე ვარ ახლა, დამიჯერებ ვერც ფრთებს შევისხამ გაქვავება ალბათ ეს თუ უფრო დაღვენთვა. როგორ ვარ? არა, ცუდად ყოფნა ამას არ ჰქვია. ახლა ის დროა, უსათუოდ უნდა მოგძებნო. მალე ქუჩებში შემოდგომის ფოთლებს დაგვიან,. არ გამომივა ხეტიალი უამფოთლებოდ და მერე რა თუ იყო ცეცხლი და თბილი ფერფლიც. მე ხომ აღვდექი მაინც მხოლოდ ჩემი შიშიდან, კორიანტელი სიტყვების და ბოლომდე ვერ ვთქვი განასხვა, მხოლოდ საკუთარი მზერა მიშლიდა. დიდი ხანია ვეღარ ვგუობ უკვე ბალავარს მარტოდ ყოფნის და ჩაგითრევდი თუ არ მიწყენდი, რადგან უშენოდ მარტოობის ფსკერზეც არა ვარ შენ გეყდნობოდი, შენებას რო სციდან ვიწყებდი, ხელი ჩამჭიდე, იქნებ ქარი მაინც გავდენოთ, სანამ ჩვენ ღიმილს ჯერ ნამსხვრევებს მერე წახვეტავს, ვინმე ხომ იტყვის გადამხეკილ ფრესკებს გავდნენო, მოიტანესო უცნაური სასო წარკვეთა, ვინ გვიმეგობრებს ნეტა, როგორ მიამიტიხარ, ხელი მომეცი, ერთი ვარ და ზრუნვას ვუნდები, როცა ლექსების სივრცეებით მედან მიდიხარ ხშირად, ასევე წარმატებით სხვაში ბრუნდები და ორი შენ და ერთიც მე და ერთად სამია. ეშმაკმა უწყის აბა ღმერთი ისე შორს არის, მოეკითხება რა რა დოზით ერთ ადამიანს იყოს მეთევზე ან მეზღაპრე თუნდაც მგოსანი. ხელი მომეცი, შეგაგებო უნდა ნაპირიც ის, სადაც მთვარემ ბევრჯერ ჩვენი ხათრით ეკიდა და ვერ გუთხარით რომ სიცოცხლეს აღარ ვაპირებთ, რომ გადმოვედით ნესტიანი კედლის ფრესკიდან. შეხედე როგორი წრიტება მჟავე სისხლისგან, ალუბალი და ბინდისფერში ნელა ვფხიზლდებით, ლექსი თუ არა მეწამული მაინც გვიხსნის და დავრჩებით, მაგრამ მეტი ცრემლით უფრო ხისტები. მერე რა, თუკი მოცახცახე მაჯას მისდგნენ და ისე დასერეს, თითქოს ბედის ვარსკვლავს ხატავდნენ. თვითონ უფალიც არაერთხელ ვიცი გვისმენ და სწორედ ამიტომ არაერთხელ კიდეც გადავდეთ ეს რიტუალი დღეს, რომელიც უნდა აღსრულდეს. ახელი ვთვალებს გზა მიეცი, ცაში გახიზნე და მენდე, მე რომ გადარჩენა შენი არ მსურდეს, ამ ფორიაგში სიყვარულს ხომ აღარ აგიხსნი. შეხედე, უკვე დაიწრიტა, გვაქვს ახლა მჟავე სისხლი, ცოტა მზე, უფრო მეტი მთვარის ნატეხი, არ შეგეშინდეს, გამომყევი, ეს მე ვაშავებ, თორემ შენ ახლა უფლისაკენ ნაბიჯს ახერხებ. გიყვები ახლა, რადგან უნდა გელაპარაკო. რაზე? ყველაზე, ჩემზე, შენზე, მთაზე, არაგვზე. სხვა არჩევანი ფიქრის ფიქრად დაშლილს რა მაქვს, რომ უნებურად ხომ ტკივილით და დარდით ამავსე. ჩემზე გეტყვი, რომ გამოექცა სისხლის საფეთქელს, მაჯა ხმაურით დაილეწა, გატყდა ლავიწი, მახსოვს სოხუმი დაეცაო მაშინ, ასე თქვეს და კიდევ ბევრი დავმარხეთო, რა დამავიწყებს. არ წამოვსულ ვარ, სული გარჩა წიწვოვანებში, ასე მეგონა თურმე როგორ მიამიტივარ, ძლებდი შენ ალბათ გაიოცებ ყველას გარეშე, თუმც გულმა ჩუმი ცხელი ცრემლით ბევრჯერ იტირა, ჩემზე სხვა არც რა. შენზე უნდა გითხრა, რადგანაც ამ გულში შუქად დაულეველ სითბოდ შემოდი. უკვე ეს მთებიც ისე მხნედ და მშვიდად არ დგანან, როგორ მშვიდად და უხმაუროდ იდგნენ შენამდე, განა ვერ ვხვდები, უცაბე და დაირია გზა. ახლა წუწუნი მე არ ვიცი, ჩუმად ვიდარდებ, მერე რა, თუკი დროს არსაით აღარ მიაქვს და სასურველ ტკივილს სიკვდილამდე უნდა ვიტანდე, განა მარტო მთა იყო დიდი მწვანე მინდორიც, თვალებში ნისლი, ელვაც იყო, კრთალის სხივიც კი, რა მექნა მაშინ, ჰაერივით თუკი მინდოდი ან რა ვქნა ახლა იმ თვალებს რომ ვეღარ ვივიწყებ, გამოჩდი რაღაც უცნაურად, ლაღად, რა ცუდ დროს. გეუბნები და ეს გამხელა იქნებ არც ჯობდეს, მე რომ დამინდოს, ვინ დაინდო განა საწუთრომ და მეც ხომ არ ვარ ის, ვიყო და ცრემლი მახჩობდეს. არ ვიცი, არა, ამ არეულ გზაზე ვივლი კი ისე, რომ აღარ გამოვედო სიკვდილს, ისე ხომ ყოველთვის მეტად საფრთხილოა ვიწრო ბილიკით ვავდგი ახლა და ღიმილით გადავიჩეხო. არაგვის ხმაურს გადაფარავს, როცა ფიქრები ტყიანი ჭალა დადუმდება, მუზად რომ კმარობ, ეს ესე იგი, როცა მალე მთაში იქნები, მინდა ამ ლექსმა შენეული ღიმი მოგვაროს.. ხმას შენსას როგორ აჩნდა ის მხარე, ხმას მე რომ გრძნობ და სულაც ვერ ვისმენ, იპარებაო ნისლი, მითხარი, მეც მივადევნე მზერა მთებისკენ და თვალებს ახლა სხვა გზა არ უნდათ და იმახსოვრეს მზე და ჩრდილობიც. ყველა არილი სულში ჩაბრუნდა თუ თითებს რთოლვა აყვა ჭრილობის, არ ვიცი, მაგრამ ისე დაშვენდა იმ ხმას ის მხარე, ის გზა, ის მწვანე, მინდოდა ყოფნა ჩემთვის და შენთან, ნაღდი და ლაღი სულ თქვა ისწავლე..